Medicinis განვითარების პირველ ეტაპზე, როცა ხალხს მედიკამენტებზე ხელი არ მიუწვდებოდა, კაცობრიობა ინფექციური დაავადებებით გამოწვეული საშიშროების წინაშე იდგა. თუმცა წლების განმავლობაში ეს პრობლემა ვაქცინაციამ გადაჭრა და დღეს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ასეთი დაავადებების გამოვლენა მინიმუმამდეა დაყვანილი. Და ეს ძირითადად მოხდა განვითარებულ მსოფლიოში, თორემხრად აფრიკის ბევრ ქვეყანაში წამყვანი კვლავ ინფექციური დაავადება და იქ თქვათ მოსახლეობის ნახევარზემეც არსებობს ქვეყნები, სადაც ნახევარზემეც აქვს შიცი. თანამედროვე მსოფლიო დღეს ახალი გამოწვევის წინაშე დგას. ბოლო 20 წლის განმავლობაში საგრძნობლად მოიმატა არაგადამდები დაავადებების შემთხვევებმა და საგანგაშოდ გაახალგაზრდავდა მათი მატარებელი ადამიანების ასაკი. ძირითადი არაგადამდები დაავადებები ეს არის გუსისძავთა დაავადებები, კიბო, ფილტვის ქრონიკული დაავადებები და დიაბეტი. მსგავსი დაავადებების დაფიქსირების შემთხვევაში სიკვდილიანობის მაჩვენებელი 91%-ია. აქედან 71%-ს გულ-სისხლძარღვთა დაავადებებს მიაკუთვნებენ. 11%-ს სიმსივნურ დაავადებებს. დარჩენილი 9%-ი კი მემკვიდრული დაავადებების მაჩვენებელია. მათ აქვთ 4 ძირითადი რისკ ფაქტორი, რომლებზე ზემოქმედებითაც ჩვენ ვებჯვით ამ არაგადამდებ დაავადებებს. ეს არის თამბაქოს მოხმარება, ეს არის ალკოჰოლის ჭარბი ანუ საზიანო მოხმარება, ეს არის არაჯანსაღიგება, რაშიც იგულისხმება მარილით მდიდარი, შაქრით მდიდარი, ცხიმოვანი მჟავებით მდიდარი საკვები და ეს არის დაბალი ფიზიკური აქტივობა. როგორც სპეციალისტები ამბობენ, თამბაქოს რეგულარული მოხმარების შემთხვევაში გულის პირველი შეტევა შესაძლოა 20-დან 30 წლამდე ასაკის ახალგაზრდასაც განუვითარდეს. ფილტვის კიბოთი დაავადების საშუალო ასაკი კი უკვე 40 წლიდან იწყება. თუმცა არაგადამდები დაავადებების სიკვდილის მიზეზებს შორის ხშირად იმიტომ სახელდება, რომ საზოგადოებაში ძალიან დაბალია სამედიცინო კვლევების კულტურა. ექიმები გვირჩევენ, რომ საერთო გამოკვლევები ორ თვეში ერთხელ მაინც ჩავიტაროთ. ადამიანი არის თავის ჯანმრთელობაზე პასუხისმგებელი. სახელმწიფომ უნდა შეუქმნას ყველანაირი პირობა ადამიანს, რომ ეს პასუხისმგებლობა მან განახორციელოს. ბოლო 20 წლეულის კიდევ ერთი გავრცელებული პრობლემა ადამიანთა ფსიქიკური მდგომარეობაა. ნევროსსა და დეპრესიას ხშირად 21 საუკუნის დაავადებებსაც უწოდებენ. სიტუაციას ამ შემთხვევაში ართულებს ისიც, რომ პაციენტებს პრობლემისა და დიაგნოზის საკუთარ თავთან აღიარებაც კი უჭირთ. ძალიან ბევრი დეპრესიის მქონე, ნევროზის მქონე ადამიანი არ აკითხავს ექიმს. ჯერ ერთი იმიტომ, რომ თვითშეფასების უნარი არის ძალიან დაბალ დონეზე და თუ თვითონ თავის თავს აფასებს, რომ მას აქვს გარკვეული ფსიქიკური აშლილობა და გარკვეული ფსიქიკური პრობლემა, მას არ უნდა ამაში, ვთქვათ, თავის თავს თუ გამოუტყდა, ვთქვათ, თავის გვერდზე მყოფი ჩააყენო საქმის კურსში ან მიმართოს ექიმს და ანუ თავის დიაგნოზის მიმართ გარკვეული სტიგმა გააჩნია თვითონაც კი. ფსიქიკური აშლილობის პირველი მიზეზი, რა თქმა უნდა, სტრესია, რასაც სპეციალისტების თქმით ძირითადად უმნიშვნელო ფაქტებზე გადაჭარბებული ნერვიულობა იწვევს. გულ-სისხლძარღვთა, ფილტვის ქრონიკული, ფსიქიკური დაავადებების, კიბოსა და დიაბეტის საწინააღმდეგო ვაქცინაციის გამოგონება ჯერ კიდევ შორეული პერსპექტივაა. დაავადებების თავიდან ასაცილებლად მედიკოსები გვირჩევენ. აუცილებელია საკუთარ ჯანმრთელობაზე ზრუნვა პრობლემის გაჩენამდე დაიწყოთ.